უკრაინაში განვითარებული მოვლენების შემდეგ, როგორ დაახასიათებდით ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკას რუსეთისა და ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკების მიმართ? ნიშანდობლივია, რომ ყირიმის აღების გამო დასავლეთმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსეთს სანქციები დაუწესა. ეს წარმოუდგენელი რამ ექნებოდა წარსულში. რუსეთის მოქმედებები იმდენად სერიოზული და მუქარი შემცველი გახდა, რომ ევროპაც კი, რომელიც რუსეთთან ამერიკაზე მეტად არის დაახლოებული, თანახმაა ითანამშრომლოს ამ საკითხში. ისე რომ ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების და რუსეთის მიმართ ამერიკის და დასავლეთის პოლიტიკის რევიზია უკვე სახეზეა. რაც შეეხება პოსტსაბჭოთა რესპუბლიკებისადმი დამოუკიდებულებას, 22 წლის წინ გადაწყვიტა, რომ მათი ტერიტორიული მთლიანობის დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერა მოხდებოდა. ახლაც მიგოჩნია, რომ ეს მიდგომა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. ეს იმიტომ, რომ 22 წლის წინ ვერავინ იფიქრებდა, რომ რუსეთი ამ დონის აგრესიით გააგრძელებდა საქმიანობას. ახლა ეს ფაქტია და ამიტომ კიდევ უფრო მეტად უნდა დავიცვათ ყოფილი საბჭოთა რეგიონი. თუ დღეს უკრაინას ან საქართველოს ემუქრება საფრთხე, ხვალ შეიძლება ეს რომელიმე სხვა ქვეყანა იყოს. შესაბამისად, დასავლეთისთვის მნიშვნელოვანია ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებს დაეხმაროს პოლიტიკურად, ეკონომიკურად და სამხედრო თვალსაზრისით, რათა მათ შეძლონ რუსეთის აგრესიის აცილება.